ნაციონალური მოძრაობის რიგებს ყოველდღიურად ასეულობით ადამიანი ტოვებს. დღეს პარტიიდან კიდევ 300 ადამიანი წავიდა ძირითადად თბილისის ორგანიზაციის წარმომადგენლები, თავმჯდომარეები და საკრებულოს წევრები. პარტიას გამიჯნულები პოლიტიკურ მომავალს ნიკა მელიასთან ერთად ხედავენ. ნაციონალურ მოძრაობაში არსებულ არეულობაზე საუბრობენ ქართული ოცნების წევრები. მანჩი გაბელია მოისმინა პარლამენტის თავმჯდომარის კომენტარი და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. Nasional მოძრაობაში არსებული ვითარება მართველი გუნდისთვის პოლიტიკურ ფანს გავს. Parlamentis თავმჯდომარე ამბობს, რომ თავი პრობლემა არის პოლიტიკური იდეოლოგია, რომელსაც პარტია და მისი წევრები დგანან და არა ის თუ რომელ ბანაკში გადანაწილდებიან ლიდერები. მეორეს მხრივ მართველი გუნდი ასევე ამბობს, რომ ეს არის მათი პოლიტიკური კრიზისის ილუსტრაცია, რომელსაც დიდი ხანია საუბრობენ და ახლა პარტია არა მხოლოდ ამ მრჩევლებსა და საზოგადოებას, არამედ საკუთარი პარტიის წევრებსაც ღარა არწმუნებს პოლიტიკურ პერსპექტივაში. შესაბამისად ეს ნიშნავს მათთვის იმას, რომ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას მძიმე პოლიტიკური წელი ელოდება 2024 წელს. მიზანი როგორც ჩანს არის, რომ დააბნიონ მოსახლეობა, რომ თითქოს რაღაცა ხდება განხეთქილა. სინამდვილეში ეს არის ერთი ქოლგა, ერთი იდეოლოგია, ერთი პარტია თავისი არსით. ოფისში ვინ რომელ ოფისში იჯდება, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ნაციონალური მოძრაობა როგორც ანტიქართული პოლიტიკური გაერთიანება კლავაც არის ძლიერად და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ 2024 წელს ამ საკითხს უნდა გასცეს ქართულმა ხალხმა პასუხი. ასაკვირი ის არის, რომ ეს რღვევა დაიწყო მხოლოდ იმ მიზეზით, რომ უბრალოდ არ მოეწონათ ახალი თავმჯდომარე და საჯაროდ განაცხადეს არაფორმალურ მართველობაზე, თუმცა გაითვალისწინეთ, რომ ეს პარტია ყველანაირი ბოროტების, ასე ვთქვათ, მსახური იყო მთელი ამ წლების მანძილზე და ეს ყველაფერი არ გამხდარა ამ პარტიის რღვევის წინაპირობა და ასევე გაითვალისწინეთ, რომ არაფორმალური მართველობა პარტიაში მიხეილ სააკაშვილის სახით მიმდინარეობს. Პარტიის დატოვების თაობაზე დღეს საერთო განცხადება 300-მდე წევრმა გააკეთა. ისინი თბილისის ორგანიზაციის წარმომადგენლები არიან, თავმჯდომარეები და ასევე საკრებულოს წევრები. ამბობენ, რომ მთავარი მიზეზი არის ლევან ხაბეიშვილის პირობებში პარტიაში არსებული ვითარება, რომელიც მათთვის მიუღებელია, არაფორმალური გავლენები და იზღირებულებითი აცდენა, რომელიც, როგორც ამბობენ, აქამდე პარტიას აერთიანებდა. ფორმალურ მართვალს ამაზე რა პოზიცია აქვს ცნობილი არ არის, ვინაიდან, როგორც ვიცით, იმყოფება ამერიკის შეერთებულ შტატებში, ხოლო თბილისში მყოფები ცდილობენ, რომ ნაკლებად მნიშვნელოვნად წარმოაჩინონ ის პროცესები, რამაც მხოლოდ მიმდინარე კვირას ნაციონალურ მოძრაობას 500-მდე წევრი დააკარგვინა. პარტიის მენეჯმენტში განვითარებულმა მოვლენებმა ცხადყო, რომ დღეს სამწუხაროდ აღარაფერი დარჩა ნაციონალურ მოძრაობისგან. Ის რაც დღეს ხდება ნაციონალურ მოძრაობაში, კლანურობა, კარჩაკეტილობა, არაფორმალური მართველობა, განსხვავებული აზრის მქონე, კრიტიკულად მოაზროვნე ადამიანებსაც, რასაც სამწუხარო დღევანდელი მენეჯმენტი ლანძღვაგინებას ეძახის, მათი დევნა პარტიიდან. ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და აქ მხოლოდ მცირე ნაწილია პარტიის წევრებისა, რომ დავტოვოთ ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობის წევრობა დაუტოვებია უამრავ ადამიანს, ამბობდა, რომ რაღაც ახალს ქმნიდა, თუმცა ყველაგან უნდა. რატომ? იმიტომ, რომ საქართველოს კეთილსინდისიერ მოქალაქის ხელში ერთადერთი ბრძოლის ინსტრუმენტი რუსული გავლენების წინააღმდეგ არის ნაციონალური მოძრაობა. მისი ლიდერი მიხეილ სააკაშვილი, რომელიც რუსეთის ტყვეა და პოლიტიკური ანგარიშსწორების მსხვერპლია. ჩვენ ვართ ამ ბრძოლაში. ამ ბრძოლიდან გასვლა არის პოლიტიკური დეზერტირობა. Როგორც მოისმინეთ წასულებისგან კრიტიკა, რომელიც აქამდე ნაციონალური მოძრაობის მისამართით ოპონენტებისგან ისმოდა, ახლა უკვე შიგნიდან არის გაჟღერებული. მისი წევრები საუბრობენ არაფორმალურ მართველობასა და იმ კრიზისზე, რაც არსებობს პარტიაში. ეს ადამიანები, ვინც დღეს დატოვეს პარტია, ღიად ამბობენ, რომ ისინი საკუთარ თავს ხედავენ სამომავლოდ ნიკა მელიას გვერდით, რომელმაც ნაციონალური მოძრაობა ხანგრძლივი პროცესების შემდეგ საბოლოოდ და ოფიციალურად 8 დეკემბერს დატოვა.